Business News Europe-ის შევასებით საპარლამენტო არჩევნებამდე საქართველოში მედია გავლენისთვის ბრძოლა ძალას იგრევს. ამ შესახებ საუბარია მოლი კორსოს სტატიაში ბრძოლა მაუწყებლობისთვის საქართველოში. მეცხრე არხი ბოლოდროინდელი ბრძოლის ეპიცენტრად იქცა საქართველოს სამი ნაციონალური მაუწყებელი ჩვეულებრივ მტკიცედ პროსამთავრობო ბანაკშია. მაგრამ წინა არჩევნებისგან განსხვავებით, როდესაც ოპოზიცია მედიის ყურადღების მისაპყრობად საზოგადოებრივი ტელევიზიის შტურმით აღებას სასოწარკვეთილი ცდილობდა წელს მან მოწინააღმდეგის მეთოდს მიმართა და საკუთარი სატელევიზიო სადგური შექმნა. თუმცა ქართულ პოლიტიკაში საქმე ასე იოლად არ არის და არხის ფლობის მიუხედავად ოპოზიციას საკუთარი ხმის გავრცელებასთან დაკავშირებით კვლავ პრობლემები აქვს. მას შემდეგ რაც მეცხრე არხმა განაცხადა, რომ მაუწყებლობას იწყებს, ის სისტემატურად აწყდებოდა პრობლემებს იმ ოპერატორების ძიების გზაზე, რომლებიც მის სიგნალს თბილისის გარეთ გავრცელებდნენ, წერს გამოცემა.